მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენლებო და ტელემაყურებლებო. საღამოს 10-ის ნახევარია, 4 შაბათი. მე და ბატონი გიორგი ლომია ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს პოლიტიკურ მოვლენათა თაობაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს, ასევე იმ საგარეო მოვლენებზე, რომელიც მსოფლიოშია დღეს აქტუალური. და ბუნებრივია, რომ ჯერ უნდა დავიწყოთ ჩვენი სატკივარიდან. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონი გამჭვირვალეობის შესახებ და ნაციონალურ რეჟიმის წარმომადგენლებმა, პარტიათა გარკვეულმა წარმომადგენლებმა შეიტანეს საკონსტიტუციო სასამართლოში საჩივარი. ძალიან კარგი ბატონებო, ახლა ჩვეულებრივი მოვლენა ეს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში შედის საჩივარი, მაგრამ აქ აღსანიშნავია ერთი მომენტი, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს ხელმძღვანელმა ბატონმა ტურავამ დაუყოვნებლივ უპასუხა ნაციონალური რეჟიმის წარმომადგენლებს, რომ გონივრულ ვადაში განეხილავდა აღნიშნულ საჩივარს გამჭვირვალეობის კანონთან დაკავშირებით. კეთილი და პატიოსანი ბატონები, მაგრამ ჩვენ გვაკვირვებს იგივე ბატონი ტურავას განწყობილება საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მიმართ, სარჩელის მიმართ, რომელიც 4 წელია შეტანილია და რომლის გონივრული ვადა ჯერ არ დამდგარა. და მინდა ბატონ ტურავას შევეკითხო, შესანიშნავ იურისტს, მისთვის გონივრულ ვადას არ წარმოადგენს 4 წელი? თუ სადამ დიაპირებს ჩვენი საჩივრის გადადებას, თუ ნაციონალური რეჟიმის და მისი ნაბარტყების და წარმომადგენელთა საჩივარს დაუყოვნებლივ უპასუხა, რამდენ ხანში მოველოდოთ თქვენ პასუხს, ბატონო ტურავა? იმიტომ რომ ჩვენ ჯერ კიდე 2016-ში შემოვიტანეთ თქვენთან სარჩელი იმის თაობაზე, რომ 8 პარლამენტის წევრი ეკუთვნოდა საქართველოს პატრიოტთა ალიანსს და დღემდე იქიდან პასუხი არ მიგვიღია. ესე იგი, გონივრული ვადა ეტყობა თქვენთვის უსასრულობას ნიშნავს და თუ მათემატიკის ენაზე ვიტყვით, კონტინუუმის სიმძლავრე აქვს თქვენთვის ამ ვადას. ან მეორე მომენტია ბატონო ვაჟა, შეიძლება შერჩევითი სამართალია, ამიტომ ჩვენს მიმართ გონივრული ვადა შეიძლება უსასრულოდ გრძელდებოდეს, მაგრამ ნაც მოძრაობის მიმართ და ლიბერალური, ასე ვთქვათ, დაჯგუფების მიმართ გონივრული ვადა ალბათ რამოდენიმე კვირაში დადგება და ალბათ პასუხს მიიღებენ კიდევაც. ანუ სამწუხაროდ ამ ქვეყანაში უკვე დიდი ხანია შერჩევითი სამართალია. სამართლიანობაზე როდესაც ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს სამართლიანობა ყველასთვის არ არის. სამართლიანობა არის შერჩევითი და მარტო ოცნებისთვის და ოცნების ფონ პარტიების, ანუ ფონს, რომელსაც უქმნიან პარტიები, მათთვის ეს სამართლიანობა დგება, მაგრამ სხვა დანარჩენისთვის, ანუ ტრადიციული პარტიებისთვის და კონსერვატიული პარტიებისთვის არ არსებობს სამართლიანობა ამ ქვეყანაში. აქ ყველაზე სამწუხარო ისაა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო, რომელიც სწორედ აი ამ სიმართლის მხარეს უნდა იყოს და აი ამ კონსტიტუციურ სიმართლის ბალანსს იჭერდეს, სწორედ ის არის ამ ბალანსის დამრღვევი და შერჩევით სამართალს გვთავაზობს. ბატონო ტურავა, თქვენი მოქმედებით, რა თქმა უნდა, თქვენი მოქმედება შერჩევითი სამართლის საუკეთესო მაგალითია. ეს ჩვენ შეგვიძლია საქართველოს იურისპრუდენციის ისტორიაში შევიტანოთ თქვენი ქმედება, რომ აი 4 წელი გავიდა და თქვენთვის არ დამდგარა გონივრული სამართლის ვადა, რომ უპასუხოთ ჩვენ სარჩელს. მაშინ პირდაპირ ეთერში გისვავთ კითხვას. რამდენი მიგაჩნიათ გონივრულ ვადად ჩვენ შემოტანილ სარჩელთან დაკავშირებით? აი რომ ამას უპასუხოთ, თქვენ ვალდებული ხართ თქვენი თანამდებობიდან გამომდინარე, რომ დააკმაყოფილოთ ჩვენი სარჩელი დიახ გონივრულ ვადაში, როგორც უპასუხეთ ნაცებს. მაგრამ ამ ქვეყანაზე ხო თითქოს ორი პარტია არსებობს, ეს არის ნაცები და ქოცები, და სხვა აბსოლუტურად პოლიტიკური ძალა არ მოიაზრება, როგორც ზოგიერთი დიდი ლიდერის და ბობოლას განცხადებიდან ჩანს. ამიტომაც საკონსტიტუციო სასამართლოც, როგორც ჩანს, არის ჯიბის სასამართლო და მისთვის გონივრული ვადის მინიჭებას ალბათ გარკვეული ფიგურები განსაზღვრავენ. თუმცა ბატონმა ტურავამ ისიც განაცხადა, რომ ის არის აპოლიტიკური და პოლიტიკის მიღმა დგას, ანუ ის არის მოსამართლე
და პოლიტიკის მიღმა დგას. რასაც ამ 4 წლის განმავლობაში ანუ რაც ამ 4 წლის განმავლობაში ჩვენ ვერ დავინახეთ. იმედი მაქვს და იმედი მინდა მქონდეს რომ მართლა პოლიტიკის მიღმა დადგება. არ იდგა აქამდე პირდაპირ ვამბობ. ბატონო ტურავო თქვენ არ მდგარ ხარ პოლიტიკის საკითხი, იმიტომ რომ საჩილს უკვე პასუხს გაგცემდით, მაგრამ იმედი მაქვს რომ დღეს მაინც დადგებით პოლიტიკის მიღმა და გაგცემთ პასუხს. გვეკუთვნის და რატო წაგვართვეს ჯერ ერთი იყო თუ არა დარღვეული კონსტიტუცია. იმიტომ რომ კონსტიტუცია ნამდვილად დარღვეულია, მან პირდაპირ წერია ვის ეკუთვნის კომისიის წევრი და ვის არ ეკუთვნის. და კონსტიტუციის თანახმად პატრიოტთა ალიანსი დღემდე ფლობს ამ კომისიის წევრებს, თუმცა ფაქტობრივად კომისიის წევრები არ ყავს. ამიტომ იმედი გვაქვს, რომ თქვენ დღეს მაინც დადგებით მართლა პოლიტიკის მიღმა და გაგცემთ პასუხს ჩვენ სარჩელთან დაკავშირებით. იმედია, რომ ეს გონივრული ვადა არ გადააჭარბებს საარჩევნო ბატალიების თარიღს და სადღაც ამ გონივრული ვადა დადგება ოქტომბრის არა, სექტემბრამდე უნდა დადგეს, იმიტომ რომ აგვისტოს ბოლომდე ჩვენ გვეცოდინება პასუხი ჩვენ შემოტანილ საარჩევნებზე, თორე თუ გავიდა ვადა და როგორც ჩვენ პარლამენტში რვაკაციან ფრაქციის მოთხოვნა საარჩევნთან დაკავშირებით ჯერაც არ მოგიწიათ, ეხლა რომ მოგცეთ რა აზრი აქვს, იგივე თუ გაიმეორეთ, მე თქვი რამდენიც გინდა იძახეთ, რომ მე პოლიტიკის მიღმა ვარო. პოლიტიკის მიღმა ყოფნას ჯობია შერჩევით სამართალს თავი დაანებოთ და სამართლებრივად კონსტიტუციურად რაც გვეკუთვნის გადაწყვიტოთ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაზე ისე როგორც მათეს სახარება ბრძანებს ყოველივე დაფარული გაცხადების, არც ეს მთავრობა არ არის და არც მომავალი მთავრობა არ არის მუდმივი და ყოველას მოეთხოვება პასუხი და სამართალს აღადგენს დრო და უფალი. ამიტომაც ჯობია რომ ის რაც ჩვენ გვეკუთვნის კანონიერად, კონსტიტუციურად, საქართველოს კანონმდებლობის და კონსტიტუციის თანახმად მოგცეთ ის პასუხი ჩვენ მოთხოვნასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება სწორედ საარჩევნო პროცესს და საარჩევნო პროცესში დამკვირვებლებს და ჩვენს კოორდინატორებს და ზარია პირდაპირ ეთერში. დიახ, გისმენთ. ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში, ბრძანდებით. ხო, შეიძლება. ის მაინაში პირადი ტელეფონის ნომერი. თქვენი ნომერი დატოვეთ ოპერატორთან. მადლობთ. დიახ. შეგიძლიათ საუბრები დაგვიკავშირდეთ ტელეფონზე 557-88-55-88. დაგვისვათ შეკითხვა და გამოხატოთ თქვენი მოსაზრება. თქვენ საუბრობდით ბატონო ვაჟა იმაზე, რომ მუდმივი არც ერთი მთავრობა არ არის. მე ახლა მინდა უბრალოდ ამ თემასთან დაკავშირებით შევეხო ვენესუელაში განვითარებულ მოვლენებს. ახლა ყველამ კარგად ვიცით, რაც ხდება ვენესუელაში, როდესაც მადუროს კონკურენტი აშკარად იგებდა 65%-ზე მეტი ქონდა მას და უცბად დაუწერეს ნაკლები და გაიმარჯვა მადურომ. და არცნო ეს არჩევნები, ანუ რასთან მინდა გავავლო პარალელი, იმ სანქციებთან, რომელსაც პირდება დღეს დასავლეთი საქართველოს. იქ არცნო სამხრეთ ამერიკის თითქმის არც ერთმა ქვეყანამ არცნო ლეგიტიმურად ეს არჩევნები, ამერიკელებმაც არცნეს, ევროპელებმაც არცნეს. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად ნახევარი მსოფლიო გადაუდგა იმ გაყალბებულ არჩევნებს, ვინაიდან ხალხი მართლა რეალურად გამოდის პროტესტზე და ჩვენ ვხედავთ, რომ ამ 100,000-ობით ხალხია გამოსული ქუჩაში. ახლა მე რის თქმა მინდა, ვერცერთ შემთხვევაში ხელისუფლება ვერ იმარჯვებს, ვერც გაყალბებით, ვერც მოტყუებით, ვერაფრით, თუ რეალურად ხალხი მის წინააღმდეგ მიდის. აქედან გამომდინარე, დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც ჩვენ პირდება, რომ 65%-ს აიღებს და მე ხო გეუნდეთ, ჩემ მეზობლებს რო თავი დავანებოთ, სამეგობროში რო ვკითხულობდა, მათმა მეზობლებმა, მეზობლის რა ვიცი, ვიღაც მე კაცი არ მინახავს, ვინც ამბობს, რომ ოცნებას უნდა მივცე ხმა. ერთადერთი შეიძლება თქვან, რომ
ხო, ნუ დავიღალეთ უკვე უცნება ამდენი ხანი რაღაც არაფერი შეცვლილა რაღაც, მაგრამ აი ამ პარტიებს შორის ვფიქრობ თქვათ ვის მიუცე, ანუ ვერ გადამიწყვეტია, მაგრამ ნუ ოცნებას რო ვაძლევ ხმას, ესეთი არ შემხოდრია. Თუ თავიანთ საახლობლოში ვინც დასაქმებული ხავთ, ყავთ ასეთი ხალხი, ჩვენთანაც რეკავს ხანდახან 1-2-3 ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ ოცნება და რაღაცა, ნუ გასაგები არის შეკვეთილი ზარები, ნუ ზოგ შეიძლება მართლა უნდა, მაგრამ თუ დასავლეთმა არ ცნო არჩევნები და იზოლაციაში მოვექეცით, ძალიან გაუჭირდება საქართველოს და დღეს კარგი ინდიკატორი იქნება ვენესუელა. ეს ხელისუფლებას დღეს ვენესუელას უყურებს. თუ ვენესუელამ ბოლომდე გაიმარჯვა და მაინც დარჩა მადურო, შეიძლება ამათმა იგივე გაემეორონ. თუ არ დარჩა, მაშინ ალბათ უკვე სხვა გეგმას მიმართავენ, იმიტომ რომ თუ ვერ დაალაგეს დასავლეთთან იზოლაციაში მოქცევა, ამათაც არენდომებად. თვითონ ვენესუელა ჩვენთვის დღეს არის ძალიან კარგი ინდიკატორი. აი ჩვენ ახლა ყველანი უნდა დავაკვირდეთ, თუ როგორ გამვითარდება მან მოვლენები. რა სიტყვით ბატონო? ერთი ფაქტია, რომ ხელისუფლებამ თავის ამ ხელისუფლებამ თავისი დრო მოჭამა. საქართველოში არ ყოფილა ხელისუფლება, რომელიც ასე სამი ვადით ყოფილიყო. მესამე ვადა იყო, რომ სააკაშვილმა წააგო არჩევნები, მესამე ვადა იყო, რომ შევარდნაძემ წააგო არჩევნები. ამიტომაც აი ესე მარადიული დიქტატორული რეჟიმით სიარული ქვეყნისა კარგს არაფერს არ უკადის. თან დაქადნება, რომ ეცი რა, მე კონსტიტუციურ უმრავლესობას ავიღებ. მაშინ როდესაც შენ ხელში გაჩანაგდა ბოლომდე ეროვნული ეკონომიკა, როცა გაჩანაგდა ბოლომდე სოფლის მეურნეობა, როდესაც განათლების სისტემა ვერ შეცვალედა მსესუმზირის საკენკივით, კონა ათიშაური გახადა განათლების მინისტრები, ერთმანეთზე უარესები, როდესაც მიგრაციის პროცესი ესეთი მზარდად დიდი და შემაძრწუნებელია საქართველოში, რომ ნახევარი საქართველო დაიხვეტა და უკვე უცხოეთშია წასული და აქ აღარავინ უკან დაბრუნებას არაპირებს, და შენ კიდე გაიძახი იდიოტივით, რომ მე 60%-ს ავიღებ და 75%-ს, ესე იგი შენ უკვე მიდიხარ ჯოჯოხეთისკენ და იზოლაციას აქ დასავლეთი კი არა, საკუთარი ხალხი გიცხადებს. იმიტომ რომ აღარ უნდიხარ, იმიტომ რომ აი ამ ცინიკური გამოსვლებით პრემიერის, რომ იცი რა, ორნიშნა ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში და აი აღარიციან რა ქნან და ესე იგი რა, ბედნიერია ქვეყანა და თუნდაც ისე იგივე ის პროცესი, რაც ახლა პატრიოტთა ალიანსს უკეთებენ, ხო, დღეს ამჟამად უკვე გაერთიანებულ ოპოზიციას, ხო, ჩვენ ერთიანი ეროვნული ოპოზიცია გამოვდივართ, კონსერვატიულ პატრიოტული ქართული იდეა და ის პარტიები და ორგანიზაციები, რომლებიც ჩვენთან არის შემოსული. ფაქტიურად ჩვენ გვიკეთებს ახლა ამას ხელისუფლება, რომ არ ყავდეს არც დამკვირვებელი, არც კოორდინატორი, ჩვენი წარმომადგენელი კომისიის წევრი საარჩევნო პროცესში, რაც ყველაზე მთავარია, ანუ იგი ემზადება გაყალბებისათვის, არა არჩევნების. რატო, როცა გვეკუთვნის ჩვენ როგორც საპარლამენტო პარტიას და 4 წელია ველოდებით საკონსტიტუციო სასამართლოს წარმომადგენელი ტურავა და ძმანი მისნი ვერ გამოსულან სათათბირო ოთახიდან. რას თათბირობენ ამდენს? რაგონიურული ვადა სჭირდება თათბირისათვის. ზარია პირდაპირ ეთერში. დიახ, გისმენთ. გამარჯობა. ძალიან მიხარია, რომ ორი პარტია გაერთიანდით. დიახ, მეტი პარტია გაერთიანდა. ღმერთმა მოგაგებინოთ არჩევნები. ეხლა ეპიშები ყამაკ მე. აი, ერთ-ერთი პიროვნება მიიკეთავთ, რა და რა მაინტერესებს მე თქვენგან ეხლა. აი, ღმერთმა გასწორო, რომ მოხვდეთ ფართავეს. აი, თავი ძიპებით რომ დასრეალობენ ოცნების ხალხი. და ზემოდან უყურებენ ხალხს. მეთვა ახლაშ აი ვინმე თქვენი ანუ მიიღებ აი ჯიპებით რაღაც სამანქანით რომ გადავიდეს მთავრობა, იმიტომ ჩანზე მოქმედებს და როცა ერთ უნტირს ესეთი ზემოდან ყურება არ შეიძლება, მე ეგრე ვფიქრობ, მე ერთ-ერთი მიდი თუ მოსახლე ვარ, ერთ-ერთ მაგალის გეკვით ამ ჯიპებზე და ბევრი მაგალითებია, რომ აი მოსახლეობამ გაწირვების დროს უნდა დაინახოს, რომ ხალხი ხალხისტენა,
აი ამას თუ მიახდეთ, აქ პრილმანი რაღაცებია, გაფიქეთები რომ აი დილას გავიდუშო, გავიდეთ, აი თავობთ ერთ-ერთი დეპუტატი ნახო ქუჩაში ის აქი ან ავტობუსში თუ ჯიპები დადიან და კონტაქტი არა თუ პარლამენტში ტობენ და ერთი გუპება ემიგრაცია მიდის ხალხი მიდის სიმარიბე იზრდება მაფიური კლანები არის აი თქვენი უნდა იბრძოლოთ და აი წვილმანებიდან იწყება წვილმანები და წვილმანებს როცა ეს ფუტის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ მოიქცევთ მე აი ეს არის თავარი მე რაღაცა ვერცხი მაგრამ მე მგონი თქვი რა გინდოდა გული და ძნელალობი და ღმერთმა თანაც რო ხერო მოხვიდეთ და ეს რაღაცა ვიცი რუსეთის გარეთ ჩვენ არაფერი არ გვეშველება უნდა მოვილაპარაკოთ რუსეთზე რაღაცნაირად ჩვენი მიწაწლის გამო ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის დიდი მადლობა ზარისთვის დიდი მადლობა ну рад შეეხება წვილმანებიდან იწება ყველაფერი ну ვეთანხმები რა თქმა უნდა ბევრი რამე იქნება შესაძლებელი ზოგადად რაც ჩვენ რაც შეგვეხება პარლამენტშიც ვიყავით პარლამენტის გარეთ ვართ მაგრამ როგორებიც ვიყავით ისეთები ვართ ჩვენ ტრანსპორტითაც გვიულია და უფრო ხშირად ფეხით დავდიოდი პარლამენტამდე მაგრამ ამას არა აქვს ახლა დიდი მნიშვნელობა მნიშვნელობა აქვს იმას რომ ხალხი ყველაფერს ხედავს და ამ 12 წლის განმავლობაში ხელისუფლებამ ისეთი კომფორტი მოიწყო, რომ ამ კომფორტის დათმობა არ უნდა ხალხო გაიგეთ, რომ აქ კომფორტში მარტო ის კი არ არის, რომ პარლამენტის ან რომელიმე მინისტრის საბარძელში ზის, არა. კომფორტი არის მრავალნაირი. ერთ-ერთი კომფორტული მისთვის პოზიცია არის, როდესაც ფლობს ბიზნესს და ამ ბიზნესს არავინ არ ეხება. და იქიდან შემოსდის მილიონები, მასკი შეძლის მილიონები, მაგრამ ხალხი ღარიბდება ხო ამ დროს. მაგრამ კომფორტულად გრძნობს თავს ბიზნესს, ვერავინ ვერ შეეხება. ასევე რაღაც კრესლო, რაღაც სავარძელი უკავია და იმ სავარძელში ზის და ასე სტატუსი აქვს და ასე შემდეგ. ეს კომფორტი მოიწეს და ამ კომფორტის დაკარგვა არ უნდა. და დღეს როდესაც მე მესმის ხოლმე, ნუ ვიღაცისგან, თქო, აი თუნდაც ვამბობდი, რომ 1 2 3 კაცი რეკავს, თუ ქალბატონი რეკავს ეთერში, რომ აი უცნებისგან. რა გინდათ რომ ქალბატონო, მე სულ რა არაფერი არ მინდოდეს, თქვენ უნდა გინდოდეთ. თუ თქვენი ახლობელი კონკრეტულად უცნების წევრი არ არის და იქიდან არ იკვებება, აი ისმის კითხვა, თქვენ რა გინდათ? თქვენ აპირებთ ისე ცხოვრებას? ანუ თქვენ თუ ასე მოგწონთ, ну схვებს машин დააცადეთ, схვებს არ მოსწონს. იმიტომ რომ როდესაც ამბობენ რომ ეკონომიკა გაიზარდა ქვეყანაში, ყოველთვის ვსვავ კითხვას. რის ხარჯზე გაიზარდა ეკონომიკა? აი პასუხი გამედ, მე იმას არ ვკითხულობ, რამდენით გაიზარდა ეკონომიკა? საკუთარი ჯიბიდან გამომდინარე მთავრობის წევრები აკეთებენ მე მგონი ამ განცხადებას. ხო და მე არა, საკუთარ ჯიბესაც თავი დაანებე, როცა მე თქვენ გეუბნებით მაგალითად, რომ დღეს საქართველოში ძალიან მაღალ დონეზე ავიყვანეთ მედიცინა. თქვენ უნდა მკითხოთ, რამდენი პროფესიონალი ექიმი შემოვიყვანეთ საქართველოში ან ვასწავლეთ უცხოეთში და მე შემოვიდნენ უკან. კითხვაზე პასუხი უნდა გავცე, ხო ესეა, რადგან მედიცინა მაღალ დონეზე არის აყვანილი, ესე იგი ხარისხიანი და კვალიფიციური ექიმები ყავს. საიდან? და უნდა უპასუხო. როცა მეუბნები, რომ ეკონომიკა, ქვეყნის ეკონომიკა გაზრდილია, მე მარტო ვკითხავს, იმას კი არ ვსვავ კითხვას. იმაზე კი არ გეკითხებით, რომ ამდენად გაიზარდა. არ მაინტერესებს. 1% თუ 20% არა აქვს მნიშვნელობა. მე გეკითხებით რის ხარჯზე. თუ მიპასუხებთ, რომ ქარხანა გაიხსნა, იქ ფაბრიკა გაიხსნა, რაღაც მცირე ბიზნესები გაიზარდა და აქედან შემოდის ფული და ასე შემდეგ, დაგიქნებთ თავს და გეტყვით ძალიან კარგი. არაფერი ეს არ გაკეთებულა. როგორ შეიძლება ეკონომიკა გაიზარდოს, როცა არც ერთი ახალი ბიზნესი არ შექმნილა ქვეყანაში? ზარია ეთერში მოусმინოთ. დიახ. გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ, ისაუბრეთ. მე კი ვისაუბრებ, მაგრამ აი ახლა ალო. გისმენთ, ისაუბრეთ. ილაპარაკეთ. აი ახლა გისმენთ, აუგე რამდენი ხანია და დიდი ხანია თქვენ ტელევიზიას უსმენ მე. ისაუბრეთ, გისმენთ. რაღაც აი ჩუდი ჩარჩებია და მაგითო აძრები ენერია. რა ხდება ხალხო? რა უცნება და
რა სააკაჩვილია ლაპარაკი დრო ახლა. მე ერთი რამე მიგვის. Ну თუ ისე დავბრმავდით ეს ქართველი ხალხი, რომ ასე ვერ მოვდივართ. ქვეყანა უსკრულის პირას არის მისული. მე ახლა ერთ მაგალითს მოგიყვავთ. ბორჯომიდან გირეკავთ. გადათხრილია ბორჯომიდან ახალციხემდე მთელი გზა. ეს ხდება თითქმის ყოველ გაზაფხულზე. დააგებენ ამ ასვალტს, დაყრიან ძველ ასვალტს და ორ თვეში, სამ თვეში ეს გზები ხალხ გონია რომ რაღაცა კეთდება, კი როგორ არ კეთდება, დიდი ფული კეთდება. ვინ არის პატრონი? ვინ აკონტროლებს? გაიძახია რომ აი ახლა ესე კონტროლი დაუწესეს, დაუშვათ ამ დაფინანსებას, მაგრამ ამ სახელმწიფო ბიუჯეტი ვინ უნდა გააკონტროლოს? სად მიდის ეს ამოდენა ფული, ამოდენა ხალხი? Ну, ყველაფერი უკონტროლოდ არის და მიშობული. არაფერს კონტროლი არ აქვს, ხალხი არ აქვს. 75 წლის კაცი ვარ, რაღაც არ მევესწარი და ეს რა არის და ხდება ხო? ღმერთმაკლას ახლა წინა მოსაუბრი ამბობდა, მოხვიდეთ თქვენ, მაგრამ ეს დაპირებებით ხალხის დავიღალეთ. რა ეს არჩევნები დაიწყო? მას დაახმირდებიან, ასე იქნება, ასე იქნება, ასე იქნება და ხალხი ცოდოა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარისთვის. გეთანხმებით, მე ორივეს უპასუხებ. მე ახლა მახსენდება 1991 წელს სტუდენტები მყავდა სამეცნიერო პრაქტიკაზე ჩეხოსლოვაკიაში, გპ-დან. და ჩეხოსლოვაკიის პრეზიდენტი რაცლავ ჰაველი ტროლეიბუსით მგზავრობდა და მისი კაბინეტი იყო პირველ სართულზე. ანუ არავით არის რაღაცა განსაკუთრებული დაცვა და რაღაცა, უბრალოდ ორი ჯარისკაცი იდგა ამ სასახლის შესასვლელ, როგორ ჩვენთან აი დაცვის პოლიცია თუ დაცვა რომ სახელმწიფო უშიშროების სამსახური. ეს იყო და ეს ნებისმიერ ჩეხოსლოვაკიის მაშინდელ მოქალაქე შეეძლო შესულიყო პრეზიდენტთან თავისი გულის ტკივილი ეთქვა. იგი ფეხით დადიოდა სამსახურში ტროლეიბუსით, ანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტით. ახლა ეს ჩვენი წარმოუდგენელია, საზოგადოებრივი ტრანსპორტით და იმით კი არა, დაცვის იმდენი წევრი ყავდა, იმდენი მანქანა და იმდენი ისე მსახურება, რომ რავის რა ჯანდაბა თუნდა მაგაც სიცოცხლე მოკლა რომ უნდა და ძალიან კარგად მოკლავდნენ, არ არის საჭირო ვერც დაცვა უშველის და ვერც ვერავინ აგერა შემთხვევითაც და ტრამპს ტყვია, თორე სასიკვდილოდ იყო განწირული, თორე იმაზე უკეთეს დაცვა არავის არ ყავს. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ახლა ხელისუფლება უნდა იცოდეთ, რომ ხალხის მსახურია. ეს ხალხის ბრალია, რომ ხელისუფლება ესეა გაქსუებული. ერთადერთი სწორედ ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება მოითხოვს, რომ არსებობდეს მინისტრების, უღირსი მინისტრების, უღირსი მთავრობის წევრების პროსურად, უღირსი პარლამენტარების უკან გამოწვევის მექანიზმი. ანუ ვერ გაამართლა, არსებობდეს სპეციალური ორგანო, სადაც თუ შევა საჩივარი შესაბამის ამომრჩეველთა ოდენობისა, იქ ერთ მესამედზეა ლაპარაკი, უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი, გამოკითხვა მოსახლეობაში და შესაბამისად მოხდეს მთავრობის წევრი იქნება თუ პარლამენტის წევრი უკან გამოწვევა. აი, როდესაც უკან გამოწვევის ეს მექანიზმი იმუშავებს, რომელსაც ჩვენ მოვითხოვთ, ჩვენს გარდა არც ერთი პოლიტიკური ძალა მას არ მოითხოვს, მაშინ აღარ იქნება ესეთი პარლამენტი და აღარ იქნება ესეთი მთავრობა, როცა მას ეცოდინება, რომ მას აკონტროლებს ხალხი. მე იმას ვერ ვაკონტროლებ. კი ბატონო, როგორი კანონმდებლობა ავირჩიე 4 წელი? არ ვარგა, უნდა გავძლო, იცი, ეს 4 წელი იმან გინდა გადაჭამოს ქვეყანა და გინდა სულ გაყიდოს სამშობლო, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ. არა ბატონებო, აი ამ მიდგომას ვცვლით. ეს ერთადერთი ჩვენი პოლიტიკური გაერთიანება, რომელიც ამბობს, რომ უნდა იყოს როგორც დეპუტატების, ასევე მთავრობის წევრების, ასევე ადგილობრივი მმართველობის ორგანოს უკან გამოწვევის მექანიზმი, რომ ხალხს, რომელმაც აირჩია ხელისუფლება,
მასზე კონტროლი ჰქონდეს გაძლიერებული და ასევე რეაგირების საშუალება. აი ეს მინდოდა მეთქვა და ზარია პირდაპირ ეთერში, დიახ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობათ. ის ამაინტერესებს, ეხლა გისმენთ მე თქვენს ახალგაზრდა კაცი ვარ ზარიასთან ხარ. გისმენთ ეხლა რასაც ლაპარაკობთ ეს შეხედვის ისტორია, მაგრამ მე მახსენდება რომ თქვენ არა ხანდეს ლუცეთთან მოლაპარაკებებიო და რაღაცა. ესეთი შეკითხვა მაქვს რა, ჯერ რომ სახელმწიფო ჯერო ერთი სახელმწიფო დამისახელოთ, რომელთან რუსეთი მოლაპარაკებულა და კარგად გაგრძელებულა მეტისაქმე, მერე რომ მეორე სახელმწიფო დამისახელოთ, რომელიც ევროკავშირშია და რუსეთმა მასზე ან რაღაც ძალადობა განახორციელა, ან ჯარი შეიყვანა მის ტერიტორიაზე და მერე მესამე რომ იძახით წეგან ეს ეჩიმებიო გავიდნენო გარეთო განათლება მიიღონო, ამ გარეთ გასვლაში რუსეთს გულისხმობ თუ ევროპას? და მე ახალგაზრდა სად უფრო მეტი პერსპექტივა მაქვს ევროპაში თუ რუსეთში? არ შეგმით ხარ და კიდე ის მაინტერესებს, იმ ბიჭებმა რო გარდაიცვალნენ იქ 2008-ში და მანამდეც მოლაპარაკება არ იცოდნენ კარგად, თუ რატომ მოხდა ეს ყველაფერი? ჩვენი ბრალი იყო ხო ალბათ. 2008-ში სააკაშვილმა გაყიდა საქართველოს 78 სოფელი და ლიახვის, ქსნის, ლეხურის ხეობა და ზემო აფხაზეთი, კოდორი. მისა ბატონო ვაჟა, ესე ვერ გაიგებს. დიახ. ესე ვერ გაიგებს მსმენელი. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ რუსეთთან ყოფნაზე კი არ არის საუბარი, ეგ არასწორად არის ინტერპრეტირებული სხვადასხვა ლიბერალური ჯგუფის წარმომადგენლის მხრიდან და სპეციალურად არის არასწორად ინტერპრეტირებული. ახლა მე მინდა რომ სწორად აგიხსნათ თუ რას ნიშნავს რუსეთთან კომუნიკაცია. კომუნიკაცია უნდა იყოს ყველა ქვეყანასთან, ყველა მეზობელთან, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა რუსეთთანაც, მაგრამ არავინ არ ამბობს რომ ჩვენ ევროპაზე ვამბობთ უარს. ევროპაში არის ასევე კონსერვატიული ტრადიციული ძალები, ევროპასთან ურთიერთობა გვინდა და ეს აუცილებელიც არის, ოღონც იმ ჭრილში რომელიც ჩვენთვის არის მისაღები, ანუ ეს ღირებულება რომელიც ჩვენთვის ტრადიციულია, ეს არ ამ ტრადიციულ ღირებულებებზე ჩვენ უარს ვერ ვიტყვით. თქვენ როგორც ახალგაზრდა რომ მეკითხებით, სადა მაქვს უფრო მეტი პერსპექტივა ევროპაში თუ რუსეთში? ჯერერთი მე თქვენ რუსეთში პერსპექტივას არ გთავაზობთ და ეს არ ჩემი პრეროგატივაა, მაგრამ მე თქვენ გეკითხებით, აი გთავაზობს მაგალითად ევროპა რაღაც პერსპექტივას, პირად პერსპექტივას გთავაზობს, მაგრამ ამავდროულად გეუბნება რომ შენ ქვეყანაში ის ტრადიციული ღირებულება რომელსაც საუკუნეების მანძილზე ჩვენი წინაპარი იცავდა და დღემდე მოიტანა, ეს ყველაფერი უნდა დათმოთ. რა სიტყვით ამ ღირებულებებზე? ანუ რა სიტყვით ამ პერსპექტივაზე თქვენთვის? გიღირთ ასეთი პერსპექტივა? არ ვიცი ხო, თქვენ შეიძლება თქვათ რომ მიიღებთ. მე ნამდვილად არ მიიღებს და არც არ ამგონია რომ თქვენ შულებს ბატონო ვაჟა, ან თქვენ ან ჩვენ საახლოს. ამიტომ არსებობს დაბალანსების პოლიტიკა. და ეს დაბალანსების პოლიტიკა უნდა გავატაროთ ყველა ქვეყანასთან. ლავირება და მოქნილობა უნდა ვისწავლოთ ჩვენ. კი არ უნდა დავთანხმდეთ რომელიმე ქვეყანას, კი შენიანი ვარ და შენ მხარე არ უნდა ვიყოთ. ერთადერთი მხარე რომლის დაცვაც უნდა არსებობდეს ჩვენი მხრიდან, ეს არის საქართველო. სხვა დანარჩენთან ჩვენ უნდა გქონდეს გამოყენებული დაბალანსების პოლიტიკა. ეს არის და ეს. ზარია ეთერში. მეც უპასუხებ რა, დაუმატებ. ჯერერთი კიდე ერთხელ გემეორებთ, რომ 2008 წელს სწორედ ამერიკის წაქეზებით სააკაშვილმა დაიწყო ეგრეთ წოდებული ცხინვალის ოპერაცია. კი, მაკეინის თხოვნით პირდაპირ. მაკეინის თხოვნით, დიახ. ეს უნდა იცოდეთ. და სააკაშვილის გამოსვლა დევს YouTube-ზე, შეგიძლიათ ნახოთ, როდესაც იგი ქართლის სოფლებს, ლიახვის ხეობის, აქ თამარაშენი, კეხვი და ეს ვანათი და ისინი მთელი ჩამონათვალია, უბრალო ქვის გროვას უწოდებს. და შეგიძლიათ დაატკბეთ ამ ბრჭყალებში მისი მოხსენებით. ეს ერთი. მეორე, თქვენ როცა პერსპექტივაზე ლაპარაკობთ ახალგაზრდა კაცი, ერთი რამე უნდა იცოდეთ. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ განათლებული ბრძანდებით. პერსპექტივა საკუთარ სამშობლოში უნდა გქონდეს. შენ სამშობლოს უნდა ემსახურო. პერსპექტივა არც რუსეთისთვის უნდა გქონდეს და არც უცხოეთისთვის, ევროპა იქნება თუ ამერიკა. და ჩვენ სწორედ ისეთი პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ, რომ ქართველი კაცი
თავის სამშობლოში იყოს ბედნიერი და პერსპექტიული, რომ კი არ გარბოდეს ან რუსეთში, ან ჩინეთში, ან ამერიკაში, ან ევროპაში, საქართველოში იყოს ბედნიერი. ქართველ ერს რომ ასეთი იდეოლოგიით ეცხოვრა, რა კითხვასაც ახლა თქვენ სვავთ, პერსპექტივა სად მექნება და დაესვა პერსპექტივა, მე ირანში უფრო კაი პერსპექტივა მექნება თუ ოსმალეთის იმპერიაში უფრო კაი პერსპექტივა მექნება თუ არაბეთის ხალიფატში თუ მონღოლეთის ურდოში. მაშინ დღეს საქართველოში ნაცარტუტა იქნებოდა ქართველიერი. საქართველო იარსებებს და საერთოდ იარსებებს და ჩვენი ქვეყანა. ამიტომაც როცა სვავთ კითხვას, თქვენ წარმოდგენა უნდა გქონდეთ იმ ისტორიაზე, რომელიც ჩვენმა ერმა გაიარა. ჩვენ ვართ პოლიტიკური ძალა, რომელმაც დავაყენეთ საკითხი საქართველოს ნეიტრალიტეტისა. ჯერ კიდე 10 წლის წინ ოფიციალურად ხელმოწერებით 900,000 კაცზე მეტ ხელმოწერა შევაგროვეთ, რომ საქართველო უნდა იყოს ნეიტრალური ქვეყანა და სამხედრო მიუმხრობელი. ჩვენ არც რუსეთი გვინდა, არც ევროპა, ჩვენ არ გვინდა არც ნატოს ბაზები, არც რუსეთის ბაზები, არც თურქული ბაზები, არც ჩინური და არც არავისი. საქართველო უნდა იყოს ნეიტრალური ქვეყანა. თუ თქვენ არ იცით ისტორია, მაშინ მე გაგახსენებთ მოკრძალებით, რომ ჩვენი დიდი წინაპრები ივანე ჯავახიშვილი იქნებოდა, გაბრიელ ქიქოძე, ეს უძვირფასესი მოაზროვნეს, აქ შესანიშნავი წიგნები გასული საუკუნის 10-იან 20-იან წლებშია დაბეჭდილი. საქართველო ნეიტრალური ქვეყანა უნდა იყოს. ეს არის ყველაზე იდეალური მოდელი საქართველოსთვის. თავისი გეოპოლიტიკური სიტუაციიდან გამომდინარე, იმ საქარავნო გზების გადაკვეთიდან გამომდინარე, რომელიც სწორედ ევრაზიის ამ მაგისტრალზე მდებარე ქვეყანას შეეფერება. და რა ის, რომ ჩვენ ან ნატოს ბლოკის წევრი, ნატოს წევრი ქვეყანა გავხდეთ, ან რუსეთის გუბერნია გავხდეთ, ან თურქეთის ვილაიეთი გავხდეთ, ან ვიღაცის. აი ამიტომაც ამ მეგაპროექტებსაც, რომელსაც ხელისუფლება გვთავაზობს, ძალიან სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ, რომ ჩვენი დემოგრაფიული სიტუაციიდან და გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, ძალიან ფრთხილად, რომ ერი გადარჩეს. ჩვენ არც თავი არ უნდა მოუდრიკოთ არც რუსეთს, არც ევროპას. სწორი ბრძანა გიორგი, თუ ის გთავაზობს ლიბერალისტულ პოლიტიკას, როცა გავიძახით ევროპას, კიდერთხელ ვიმეორებ ყველა ტელევიზიის ეთერში ამას. საქართველო ევროპასთან თავისი ქრისტიანული კულტურული ღირებულებებით იყო ახლო. დღეს ევროპა ქრისტიანულ კულტურულ ღირებულებებს არ მისდევს. აი ნახეთ, ოლიმპიადის გახსნა რა სამარცხვინო იყო, როდესაც სოდომისტური ორგია მოაწყეს ოლიმპიადის გახსნაზე საიდუმლო სერობის სცენარი და შეურაცხმყოფელი ყველა ქრისტიანისათვის. და ახლა სამწუხარო ის არის, რომ ამ იდიოტმა კინწურაიშვილმა დამბლოკა, მე მაგალითად ფეისბუქზე, ეს ვინ არის, ვიგინდა რა ვიღაცა, როდესაც თვით რომის პაპიც კი გამოვიდა და დაგმო, ყველა ქვეყანა გამოვიდა, საფრანგეთში ასეულ ათასობით თუ მილიონი ადამიანი გამოვიდა ამის საწინააღმდეგოდ, მსოფლიო პატრიარქი გამოვიდა ამის საწინააღმდეგოდ, ამერიკის შეერთებული შტატების დიდი საზოგადო მოღვაწეები გამოვიდნენ ამის საწინააღმდეგოდ, თურქეთის პრეზიდენტი თვით მაჰმადიანი კაცი გამოვიდა ამის საწინააღმდეგოდ, რომ ეს არის დამამცირებელი, როდესაც უფალს შეურაცხყოფ. და წაიკითხეთ, ფრანგული გაზეთები ბოდიშს სიხდიან მსოფლიოს და უფლის წინაშე, რომ ესეთი ამაზრზენი და ესეთი გამრყნელი სცენარი შესთავაზეს მსოფლიოს და უფალს პატიებას თხოვენ. და აი ჩვენ ქართველები, რომელიც ვართ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა, რომელსაც ქრისტეს კვართი აქვს ჩაკრული, არ გვიღის არაფერი ჩვენი ტრადიციის, ჩვენი ეროვნების, ჩვენი დამწერლობის, ჩვენი კულტურის გადარჩენის ფასად, რომ გავიყიდოთ გინდა დასავლეთზე, გინდა ჩრდილოეთზე, გინდა სამხრეთზე და გინდა აღმოსავლეთზე, თუ ჩვენ იდენტობას დავთმობ. და ეს არის ჩემი პასუხი. კი ბატონო, ზარია. ზარია. ალო. დიახ, გისმენთ, ეთერში ხართ, ისაუბრეთ. აი, ისა. ერთი ლამა ინტერესებს. ყველა დაპირებით კარგად მოდიო, ყველა პარტიები, როდესაც იწყება ეს არჩევნა. მერე კი ავიწყდება ყველაფერი. იძონ რა დაპირება მოხდა, გაფო? გაფო მახსოვს ყველა. ეხლა ეგენის დაპირებას ვაძლევენ.
შეასრულებენ მაგარ. ვიზე ლაპარაკობთ? ჩვენ სხვა პოლიტიკური ძალა ვარ და სხვაზე ლაპარაკობთ, თუ ჩვენზე ლაპარაკობთ. საერთოდ რა? არა, საერთოდ არა. ერთი წამით. თქვენ ხო კონკრეტული პიროვნება ბრძანდებით, საერთო პიროვნება ხო არ ბრძანდებით? კონკრეტული პიროვნება ბრძანდებით. აი ვის გულისხმობთ, რომ ვიღაც რაღაცას დაკპირდათ? ვინ კონკრეტულად ბრძანეთ? მე იმას გარანტიას მაძლევენ, რომ შეასრულებენ. ვის ვინ თქვა? ვის ბიძომ დაგწირდა, მაგალითად არაფერი რამე არ. ეს ბიძინას შეეკითხეთ, ჩვენ უგეკითხებით გენდა. არა, ბიძინა რომ დაგპირდა და არ შეასრულა, იმიტომ ვამბობ ჩვენ, რომ აღარ არის. უკვე არის დრო, რომ გაუშვათ ისინი სახლში, წნარად, ლამაზად, ანუ ჩვენ ისეთ მარა წავლე. როგორ? აბა გარანტი არის რომ დიდი. არა, წავლენ რას ნიშნავს? ხალხზეა დამოკიდებული. მე ახლა წეღან ვენესუელაზე ტყვილად კი არ ვსაუბრობდი. ყველაფერი დამოკიდებული არის ხალხზე. თუ კიდევ ერთხელ მოახერხა ქართულმა ოცნებამ და კი მოატყუა ხალხი, მაგრამ თუ ხალხმა თავი მოიტყუა, მაშინ ალბათ გაგრძელდება ყველაფერი ისე როგორც იყო. მაგრამ თუ ხალხი გამოიღვიძა და ხალხმა თავისი სათქმელი თუ თქვა რეალური, მაშინ ქართულ ოცნება შანსი არ აქვს. ამიტომ იმაზე ფიქრი, რომ კიდევ შეძლებს თუ არა ოცნება. ოცნება ვერ შეძლებს, თუ თქვენ არ მოიტყუებთ თავს და არ მოატყუებინებთ თავს ოცნებას. ვერ შეძლებს გამარჯვებას, მაგრამ თუ ისევ დაარიგა ფული აიღო ხალხმა, თუ ისევ მოგატყუა და დაიჯერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაშინ ნუ მომდევნო 4 წელიწადი ალბათ კიდევ ერთხელ ისა კიდევ მოგვიწევს მათი მოთმენა. თუმცა არ ვიცი ახლა დასავლეთი რას იზავს, კი პირდება რომ ვითომ სანქციებს შემოიღებს. არ ვიცი ახლა დასავლეთისაც არ მჯერა სიმართლე რომ გითხრათ, შეიძლება დასავლეთსაც მოელაპარაკოს ოცნება, თუმცა რავი დღესდღეობით დასავლეთი ძალიან მტკიცე დგას თავის პოზიციაზე, რომ უმრავლესობით ოცნება ვერ მოვა წინააღმდეგ შემთხვევაში იზოლაციაში მოვაქცევ ქვეყანასო. არ ვიცი, ვერ გეტყვით, რამდენად დასაჯერებელია, მაგრამ ისია თუ ასე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერი არის დამოკიდებული ხალხზე. ნუ მოატყუებინებთ თავს. ზარია ეთერში, შემოუშვი ზარი. მე აი 15 წუთის უკან გელაპარაკეთ. ალო. დიახ, გისმენთ. აი 15 წუთის უკან ვილაპარაკე რა ჩემი აზრები გაგაცანი. აი ეხლა რამე და მე საჭირო თვლი ის კაცი იქნება გმირი დღეს ამ დროში. ფეროთა გამაგერთ და ვინც რუთეთა რაღაც ოქროს შუალეს გამონახავს, აი პატარა ლაპარაკზეც ვინც წავა, მე ეგრე ვთვლი. იმიტომ ეხლა ეს სიტუაცია, რომ რაღაცა ლაპარაკის დაწყება აუცილებელია, ვიცი თქვენ ეს მილიონჯერა გაქვთ ნაფხანი ამ ეთერის წინაშე და უნდა გააკეთებთ ეს. ეს ჩემთვის არის გმირი კაცი უნდა იყო, რომ არჩევნების შემდეგ ვინმე უნდა დაიწყოს კავშირი რუსეთთან ლაპარაკი. მე რაღაცა წვირმანი ლაპარაკები და მისი პოლიტიკურ იმას გეუნები, თორე ეხლა მე არ ლაპარაკობ, რომ მითაცხავს დაფიქრობს, არა, ჯერ ურთიერთობა. ერთი რაღაც უნდა გავიხსენო მე, ხოლმე რომ ყურადღებით მომიწმინეთ რა. დიახ. როცა პუტინს რაღაც შემთხვევა თურქეთმა ჩამოაგდო ისა თვითმფრინავი, რუსული მე მგონი თუ არ ვშედი. კი, სორია, რუსული თვითმფრინავი ჩამოაგდო. 7 წელი უკან. ანუ თურქეთთან იყო ძალიან რთული სიტუაცია. რუსეთს თურქეთის ურთიერთობის როს მე მახსოვს. და დაიძაბა სიტუაცია და დიპლომატია სახალხო ჩაერია. ანუ პუტინმა შეწუდა ტურისტული მსვლელობა თურქეთს შორის, ეგ 8-7 წელს უკან იყო. ჩაერია სახალხო დიპლომატია და ამ სახალხო დიპლომატიამ შეარიგა პუტინი და თურქეთის პრეზიდენტი. აბა მე ეგრე მახსოვს, თუ გახსენდება თქვენ. მიგუმებს თქვენ ქართველები ვართ, ჩვენ უფრო კაი კავშირი და ქონდა რუსეთთან და მე კიდევ ერთხელ გეუბნები, გმირი კაცი იქნება, ვინ პირველი ჩავა რუსეთში და დაიწყებს რაღაცა პატარა მოლაპარაკებას. ეს გველები რომ დაგესევიან, მე თქვენ უნდა გაუძლოთ. თქვენ დაგიბდებით თქვენ.
რო პატარა მოლაპარაკება ჩვენ კონტაქტები რო აი აი პლუს მინუსი როა დენი აი ეს კონტაქტები რო დაიწყო წმინმანები და თორე რუსეთა პირდაპირ აფხაზეთის დაბრუნება გამორიცხულია რუსეთ უნდა ჯერ კავშირი ჩვენთან ნელა ნელა აგურ აგურ ის ჩვენ გვითვალთვალესკენ აგენტები ხავს აქ და ნელა ნელა აგურ აგურ ეგრეა სხვა გამოსავლ ჩვენ არ აგვაქვს მეტი ამ გეუნებს რუსეთს დავეთო მეტმა არქნას ოქროს შუალედი თქვენ თქვენ პარტიებს და აი კონსერვატორებს და თქვენ მაგის ნიჭი გავ და ცოტა პატა ნაბიჯ უნდა ვილაპარაკოთ სხვა გამოსავლე არ არის მე ჩემი იმიდა რა პატიოსთან კანდიდატიდან რა ვთქვი ვიცი რომ ამათი ხარ თქვენ მაგრამ უნდა დაიწყოთ ხმირი კაცი იქნება ვინც ამ ნაბიჯს გადადგავს пата пата агурагури дадებით ხო რუსეთს ვერანაირად ვერაჯობებს ვერანაირად ვაესეთ იმით თავა კონტაქტები ფაფო დიპლომატი ო пата пата აგურაგური დადებით ხო გამოდავდა დადები მალო მოაყურებდა მომაწედა მადლობა ზარისთვის მადლობა ზარისთვის, მაგრამ ну ამ თემაზე ჩვენ უკვე პრინციპში ვისაუბრეთ და გავიმეორებთ კიდევ ერთხელ რა. აქ საუბარი მას სორს ამბობს მაყურებელი, რომ აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ შენ რუსეთთან რაღაც გუბერნიაზე ხელი მოაწერო და გუბერნია გახდე, არც იმაზე, რომ დაუჩოკო და აქ საუბარი არის კომუნიკაციაზე, რაც აუცილებელი პირობაა თუნდაც მეზობელთან, აი მეზობელი ქვეყანაა და აუცილებელი პირობაა შენ თუ გინდა რომ შენი ქვეყანა ნორმალურად ვითარდებოდეს, შენ მეზობელთან როგორც მინიმუმ ნორმალური კომუნიკაცია უნდა ქონდეს. მე არ მავიწყდება არც 2008 წელი, მე არ მავიწყდება არც 90-იანი წლების დასაწყისი, ეს ყველაფერი საქართველოს არ დაავიწყდება. მაგრამ ყოველთვის დგება დრო, რომ არ გამეორდეს ის რაც ხდებოდა წარსულში. დგება დრო, რომ ახალი ნაბიჯი გადაიდგას, გადაიდგას პოზიტიური ნაბიჯები და მოხდეს მშვიდობიანი მოლაპარაკება. ეხლა მე და ბატონ ვაჟას ბევრი გვიმუშავია და რაღაც კონკრეტულ ნაშრომზე, სადაც ზავები იყო, ესე ვთქვათ, პრიორიტეტული თემა. და კარგად ვიცით ჩვენ, რამდენი ზავი და რამდენი სამშვიდობო შეთანხმება დადებულია საქართველოს და სხვა ქვეყნებს შორის საუკუნეების მანძილზე. ეს ტყუილად ხო არ არის მოფიქრებული და ტყუილად ხო არ იდებოდა. მაშინ რა არ იღუპებოდა ხალხი, რა თქმა უნდა იღუპებოდა. მაგრამ ყოველთვის საჭიროა დადგეს ის დრო, როდესაც გადადგამ ახალ ნაბიჯს, ახალ პოზიტიურ კომუნიკაციას აღადგენ იმ სახელმწიფოსთან, რომელთანაც იბრძოდი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა. ჩვენ არ შეგვიძლია არც მუდმივ სამომარ მდგომარეობაში ყოფნა არ შეგვიძლია, ფიზიკურადაც არ შეგვიძლია და ფინანსურადაც გასაგებია და არც ის შეგვიძლია რომ ვიღაცის წაკეზებით მუდმივად ჩვენ ვუპირისპირდებოდეთ თუნდაც რუსეთს და მე იღუპებოდეს ჩვენი ხალხი, აღშფოთდეს მსოფლიო, მაგრამ იჩაგრებოდეს საქართველო. ესეც არ არის ჩვენთვის მისაღები, ესეც მიუღებელია. ამიტომ პირველ რიგში საქართველოს ინტერესები რო იყოს დაცული, შენ თვითონ ხელისუფლება რო ხარ და ხელისუფლებაში რო ხარ პოლიტიკური პარტია, შენ ამ საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე უნდა დგამდე ნაბიჯს. თუ შენთვის დღეს საჭიროა რუსეთთან დაიწყო კომუნიკაცია, უნდა დაიწყო. მაგრამ ისე კი არ უნდა დაიწყო, რომ ყველასთან იზოლაციაში მოექცე ევროპასთანაც. ყველასთან უნდა კონდეს და ამის საშუალება გაქვს, თუ მხარე არ ხდები და სწორად ბრძანა ბატონო ვაჟო. თუ მხარე არ ხდები და ნეიტრალიტეტს იცავ, დაგელაპარაკება ყველა. ოღონს ამას ჭირდება პოლიტიკური ნება და ეს პოლიტიკური ნება დღემდე არ არსებობს. ისევ ზარია ეთერში. გამარჯობა. მოგესალმებით. ეხლა ის შემთხვევით გადმოვწეთ თქვენთან მოკლედ. მე ვარ ქუთაისის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი ვარ. მე მარცხენებ სამოყალიბებული ერთი წელი უკვე და მოკლედ ესეთი კითხვა მაქვს რა გისმენ. პირველ რიგში ევროპა-რუსეთზე რო კითხოთ და საქართველოს აი რელიგიურ ფასეულობებზე. მოდი შევთავაზოთ, რომ ქართული რელიგიური ფასეულობა არის ჩვენი ეკლესია, ხო? ო ასეა. ნუ არ ტრადიციაც ჩვენი ეკლესიიდან გამომდინარეობს. და არა მოდი ეკლესიიდან დავიწყოთ. პირველ რიგში გეტყვით, რომ
ევროპას, ანუ UNESCO-ს აქვს დაცული და რესტავრირებული ყველა ეკლესია და რუსეთთან გადაღებული. Да, уцеб, уцеб, кითხავ, ვერ მოვასწარ, ვერ გავიგეთ თქვენ და რომელი პარტიიდან ხართ? Патриота Альянс. И батоно, მადლობა, მეწოდინება ვიცარ მიხეხმანდაფა. Кითხო, ვერ გავიგე. მეც ვერ გავიგე. Карги. Ну, ეს იყო მემარცხენე, როგორც თვითონ თქვა, მემარცხენე რაღაც ჩამოვაყალიბეო. Ну, ადამიანს თავისი გეზი. ჩვენ სხვათაშორის ზარია ესევ ეთერში დიახ. ესე სხვათაშორის ლიბერალების არ გვაძლევენ ხმას რომ იცოდეს რა. ეგეც ზარია ეთერში გთხოვთ პასუხოთ ზარს. ალო? დიახ, გისმენთ, ისაუბრეთ. გამარჯობათ. მოგესალმებით. ბატონო ვაჟა. დიახ. საპარლამენტოს წესთან შეკითხვა შეიძლება. თქვენ სიელი ჯერ არ დაწერილა რა, ორი პარტია რომ გაერთიანდა. როცა ფუტასიები შეკენან საერთოდ პარტალია ლიდერები უნდა იყოს პირველი როგორც თქვენი ხიტებით კონსერვატორები აი ლიდერების შემდეგ ის დამოა სიაში ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ ამორჩენები იქ უნდა ვნახოთ ის ბავშვი რომლებიც მინიმუმ ბოლო სამი წელიწადი მაინც ცოტნე აი მაგალითად ფერმაპონებს დალილი განაცხადებს და ხარ ვინ ვერ გა ტექნილი ცუდად ისმის მიკროფონთან ახლოს ისაუბრეთ ეს ხალხი უნდა ნახოთ ფიქრების შემდეგ სიტუაციაში ყველა ფიზე ჩვენ გავჩერდა რა ჯერჯერობით როდის იქნება ესეები და თუ იქნება გაკვალიფიცირება ლიდერები შემდეგ ის ახალგაზრდები ლიდერი თაობა რომელიც გლომასთან კონფერენციებს და ფესტივალებზე მე საერთო ორი პარტიის საერთოდ უკვე ხავი კონსერვატორების და თქვენი პარტი არ იყო საერთოდ ამბიციები შემოყვანა ჩვენ არ ვიცით ვინ არიან ეს ხალხი ჩვენ ორ პარტიას ვიცნობთ თქვენ ლიდერებს ვიცოთ ფილიპს და ახალი შემოსული ხალხი წარმოგდგენა რა გვინარიო ჩვენ ხალხი ჩვენ მაგისტრიაში ლიდერების შემდეგ ყველა ლიდერზე მაგი ძალიან ცივი შედეგი დადგება ამიტომ გაიქვალიფიცირდი თქონა იქნება ჩვენი ამოქმედები ჩვენ ვიცით უკვე ახალ კავშირები გვაქვს ერთმანეთთან დიდი მადლობა სიაზე სიაზე ლაპარაკი და ჩვენთან ესე იგი რა თქმა უნდა ჩვენი გაერთიანებაშია პატრიოტთა ალიანსი, კონსერვატიული მოძრაობა, ქართული იდეა და კიდე ასევე სხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციები და პოლიტიკური პარტიები. მაგრამ ძირითად მეცხერხემალი ეს სამი გაერთიანება სამი პოლიტიკური ძალის გაერთიანება. ახლა მე მინდა უპასუხო იქ ერთი წუთი დაგვემატონ კიდე. მე მინდა უპასუხო ამის წინა მემარცხენე ეგრეთ წოდებული ქუთაისთან რო რეკავდა. ყური მოყარი იქ რომ ეკლესიების გადაღებაზე იყო ლაპარაკი. თქობა მან ეკლესიიდან დაიწყო. ხო, ჯერ ერთი გიპასუხებთ თქვენ თუ უსმენთ. მე ახლა არ ვიცი უსმენთ თუ არა, მაგრამ მინდა გიპასუხოთ, რომ საქართველოს თავისი რწმენით ყველაზე ახლო არის მართლმადებლურ ქვეყნებთან, რუსეთთან, ბულგარეთთან, სერბებთან, პალესტინელებთან, ბერძნებთან. ეს მართლმადებლური ქვეყნები აბსოლუტურად ყველა ჩვენთვის არის ლოცვაც კი, თუ ნახულობთ ეკლესიაში, როდესაც იგივე რუმინეთის ეკლესია თუ ასე შემდეგ ლოცვა აღევლინება მათ შორის მამაოჩვენოც ამ სხვადასხვა ენაზე და ასევე გალობაც მარტო კირილეისონ კი არა სხვა გალობაც აღევლინება და ყოველას ისმენს უფალი ღმერთი მართლმადებლებსა რაც შეეხება ახლა ეკლესიების გადაღებას თუ რუსებმა ეკლესიები გადაღებეს ეს ერთი ბუნებრივია მაგრამ ოსმალებმა
და ირანელებმა ძირფესვიანად მოთხარეს და დაანგრიეს ჩვენი ეკლესია მონასტრები და გაანადგურეს მთელი აყვავებული ქალაქები. თქვენ შეგიძლიათ ქართლის ცხოვრების ტომები წაეკითხოთ, გამოსული პირველი, მეორე, მეოთხე ტომი და ცოტა უფრო ღრმად ჩაიხედოთ ისტორიაში, როგორი დამპყრობლები ყავდა საქართველოს, არამართმადიდებელი, არამედ აჰმადიანი დამპყრობლები და რა უყვეს ჩვენ სალოცავებს, ჩვენ ეკლესია მონასტრებს, ჩვენ ციხე კოშკებს, ჩვენ ციხე ქალაქებს. ისე რომ, როდესაც პარალელებს ვავლებთ მტრებთან, საქართველოს მოყვარე არავინ არ ყოლია, ეგ უნდა იცოდეთ, პოლიტიკაში არ არსებობენ მეგობრები, პოლიტიკაში არსებობენ მუდმივი ინტერესები. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ რუსეთთან უნდა ვიყოთ მაინც და მაინც კონფრონტაციაში, როგორც ეს ამერიკას უნდა და დასავლეთ და პოლიგონი იყოს საქართველო. უკრაინისნაირი პოლიგონი, საზარბაზნე ხორცი. თქვენ გონიათ ახლა ის არის, აქვეა უკრაინა, ბედნიერია და მართლა გამარჯვებულია და არიქა ახლა იმაში კრემლი დაეცემა რა. უკრაინა 50 მილიონიანი ქვეყანა, 20 მილიონი აღარ არის დარჩენილი, იავარქმნილია ყველაფერი. ღმერთმა დაიფარო საქართველო ასეთი პროცესებისაგან, ასეთი ომებისაგან. სამწუხაროდ, ბატონო ვაჟა, ჩვენი დრო უკვე დიდი ხანია მოიწურა. უნდა დავუმშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს და რადიომსმენელს და მომავალ 4 შაბათს ჩვენ ისე. მე მინდოდა ერთი განცხადების გაკეთება კიდევ სოფელ წინარეხთან, კასპის რაიონის სოფელ წინარეხთან შექმნილია უმძიმესი ეკოლოგიური მდგომარეობა, ეკოლოგიური კატასტროფის წინაშეა სოფელი, სადაც მიმდინარეობს კარიერული სამუშაოების სხვადასხვა ფირმების და იღებენ ქვას და დაახლოებით 9 სართულიანი სახლის ხელა ღრმულებია ამ ეგრეთ წოდებულ კატაურას მთაზე გაჩენილი. ეს ხვალზე შეიძლება ჩამოიშალოს და სოფელი წინარეხი მთლიანად აღმოჩნდეს ამ მთის ქვეშ და ან კიდე გამეორდეს შოვის ტრაგედია, ან კიდე ვერეს ამ ხევის ტრაგედია, რომელიც რამდენიმე წლის წინ თბილისში მოხდა და უამრავი ადამიანი გაუბედურდა. მე არ მინდა, რომ აი ეს მდებარეობს ქვათახევის გზაზე, ეს ისტორიული სოფელია, სოფელი წინარეხი და ძალიან საგანგაშო ვითარება. ეკონომიკის სამინისტროს აქვს გაცემული ლიცენზია აქ ქვის ამოღებაზე და ამ კარიერულ სამუშაოებზე და არის საჭირო დაკონსერვება. ამის საქმის კურსია ბუნების დაცვის და ეროვნული რესურსების სამინისტრო და იმედია, რომ კაცრ ზომებს მიიღებენ, რათა გადარჩეს სოფელი წინარეხი და აქ მარტო წინარეხს არ ემუქრება საფრთხე ეკოლოგიური კატასტროფის. აქ არის სოფელი კავთისხევი, სოფელი თელადგორი, სოფელი თვალადი და შეიძლება მთლიანად, ესე იგი, აი ეს სოფლები დიდი კატასტროფის ზონაში აღმოჩნდეს, თუ ეს სამუშაოები გაგრძელდება. ესეთი ბარბაროსული კარიერული ამოღება ქვისა. მადლობა. დავამშვიდობოთ ბატონო ვაჟა ჩვენს მაყურებელს და რადიომსმენელს. შევხვდებით მომავალ 4 შაბათს 10:00 ზე.